Ele chegava de novo. საქართველოში დამოკიდებელი კინოს შექმნის კიდევ ერთი პრეცედენტი რეჟისორმა ზაზა კავთუაშვილმა ანტიზალდობრივი სრულმეტრაჟიანი ფილმი „გუდიანი კაცი“ გადაიღო, რომელიც სამოქალაქო ომის შემდგომ პერიოდზე მარადისობაზე, ახალგაზრდობის ცხოვრებასა და ჩვეულებად ქცეულ ძალადობაზე მოგვითხრობს. ფილმის მთავარი გმირები ერთმანეთისგან განსხვავებული დები არიან. გოგონებს სხვადასხვა დღის წესრიგის შესაძლებლობები და საჭიროებები აქვთ, თუმცა ბავშვობით ტრავმები აერთიანებთ. რეჟისორი ორი დის ცხოვრების მაგალითზე აღწერს, როგორ ტრანსფორმირდა ძალადობის ფორმები 90-იანიდან დღემდე. „გუდიანი კაცი“ იღბლიანი პროექტია, როცა ფილმზე მუშაობის იდეა გამიჩნდა, არაფერი მქონდა გარდა კამერისა და შეუჩერებელი სურვილის, რომ მოთნობა რეალობად მექცია. გადაღების პირველ დღეს გადასაღებ მოედანზე 4 ადამიანი ვიყავით, მეორე დღეს 8, მესამე დღეს 16, ასე გეომეტრიული პროგრესით ვიზრდებოდით და ზვიერდებოდით. გუნდი ინდობითა და დიდი ენთუზიაზმით მოეკიდა ჩემს შემოთავაზებულ იდეას. საჭიროების მიხედვით ემატებოდნენ ფილმს პროფესიონალები და ჩემში 130-მდე ადამიანის შრომის სახიერ განსხვავებულ და სათქმელზე ორიენტირებულ ფილმად იქცა, ამბობს რეჟისორი. გუდიანი კაცის ქართული პრემიერა წლის ბოლოს იგეგმება. ჩიტანე და ფოთიხა ჩვენებურად ერთობი ან არა და მე და პუსა ბარისტოიდან ვსვათ ვეჩენი ქალიშვილების სათანადოს შენი თამრთობით. ოკეი. ა